Louis Vuitton-მა პირველი smart საათი გამოუშვა. Tambor Horizon, ასე ჰქვია ახალ მოდელს, რომელიც Google-ისა და Qualcomm-ის პარტნიორობის ფარგლებში შემუშავდა. ოპერატიული სისტემა Android Wear 2-ზეა აწყობილი და საათს ბატარეა ერთი დღეღამის განმავლობაში უძლებს. Vuitton-ის ეგრეთ წოდებულ ჭკვიან საათს გააჩნია Android Wear-ისთვის დამახასიათებელი სტანდარტული ფუნქციები. მაღვიძარა, ამინდის პროგნოზი, ზარების შეტყობინება და ელფოსტა. კომპანიის წარმომადგენელთა განცხადებით, საათი იმ ადამიანებზეა გათვლილი, ვისაც მოგზაურობა უყვარს. Სწორედ ამ კატეგორიისთვის Tambor Horizons აქვს ორი აპლიკაცია, რომლებიც მომხმარებლებს დაგეგმილ მარშრუტებსა და აეროპორტში მიმდინარე ცვლილებებზე აწვდის ინფორმაციას. მეორე აპლიკაცია კი საათის მფლობელებს ტურისტულ რუკებს სთავაზობს. საათის შეძენა შესაძლებელია როგორც ონლაინ, ასევე Louis Vuitton-ის მაღაზიებში. ცნობილი ბრენდის ეგრეთ წოდებული ჭკვიანი საათის ფასიკი 2450 ამერიკული დოლარიდან იწყება. გარდა ამისა, მომხმარებელს შეუძლია მისთვის თავად აირჩიოს სამაჯური, რომელიც დამატებით $300 ღირს.